თბილისში არის ცნობილი უბანი ნახალოვკა, ნაძალადევი, მაგრამ სამტრედიას თავისი ნახალოვკა აქვს. რატომ მოვედით ახლა აქ? Дарбази фантазия. Мигвититес, ктховес, гве наха, шегве моцмебина да ай ჩვენც აქ ვართ. Моклет დღეს არის ცოტა ესეთი დაძაბული დღე, იმიტომ რომ ყველგან რაღაც суфра არის, სადაც შევედით. Ну зог келехи, зоги 40, зоги კიდე რაღაც, ну корцилеби ара. Дарбаши стумбреби ари ан гантавсебули. Акედა გამდინარე, ну რაღაც, რაღაცაზე пацацина, რაღაცაებზე თვას ესე მოвхუჭავ ცოტა. Ну იატაკს თქვენ თვითონ უқуრებთ და რაც მიყვარს, ეს არის უჟანგავი ლითონით მოპირკეთებული მაგი და მომწელს ჭერი. Тетри гапреалебули, гацкреалебули, момцос кедлеби, имитаро кедлебиц мопиркетебулия, гамцовиц супта гапреалебулия, ძირითადი კერძები აი აქ მზადდება. Рисთვის გამოიყენება ეს ორი ნიჟარა. ეს ორი ნიჟარა გამოიყენება აი ქვაბებს რეცხავთ. ქვაბებს რეცხავთ. Ано ჭურჭლის არეცხია, ხო? ჭურჭლის არეცხია. Каргит, мовитане недлеули, сад рецхавт. Ки. Ано, чурчле сад рецхавт да... Акеда чурчле дэвс, икеда чурчле дэвс. Модит, эсэ, хо, ганцал кавеба гава кетет. Каргит. Даме свара хели, сад вибан. Акетац гвак. Каргит, акет ар дамитвалиერებია. Аха, акетац ორი ნიჟარა. Ак кве гвак сарецхи манкана, რაც უკვე არასწორია, ეს არ არის სახლის სამზარეულო, სახში შეგვიძლია ჩვენ გქონდეს, მაგრამ ფხნილები და ასე შემდეგ არ უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში სამზარეულოში, სადაც ღია პროცესი მიმდინარეობს და არ უნდა მიმდინარეობდეს უთავობა, სადაც ტვერი აუცილებლად მტვერიანია და ეს ოჯახშიც ვიცით, არ უნდა იყოს სუფთა ჭურჭელთან განთავსებული. ეს არ შეიძლება. სურვილი გაქვთ მოწესრიგების, ჭერი მოწესრიგებული გაქვთ. იატაკი თქვი მოწესრიგებული გაქვთ, სკამები მოწესრიგებული არა გაქვთ. აქ ხაჭაპური ცხვება? Გამოაცხეთ ხაჭაპური. ხაჭაპური შევაცხობთ და დავიწყებთ უთაობას? Არა. Არ შეიძლება. Хода ай зевит гагзелет утаоба. Ак утаоба ар შეიძლება аравитар შემთხვევაში. Ай асети гадасафареблиани магидеби самзареулоში аравитар შემთხვევაში ар შეიძლება, კი ბატონო. Маграм შეგიძლიათ ай нахეთ რა ჭუჭი როგორ გროვდება, მაგრამ მეგეთში რა შეიძლება, ჯობია ეს აიღოთ, იმიტომ რომ ამ სტილოთი ბევრად უფრო მარტივად გაასუფთავებთ, ვიდრე ай ეს ამ ჭუჭს შეინახავს. Аравитар შემთხვევაში ეს არ გააკეთოთ. Კიდევ ერთი, ეს ხო სუფთა ჭურჭელია, გარეცხილი ჭურჭელი გაქვს. Нахეთ ай ასეთი ტილოები. Ай асети. Маши гайтанет акედან, расац архмаробт, зедмети нифтеби, чантеби. Чантеби, самоси, тансацмели. Ай нахет ყველაფერი ერთად აგაქვთ აბსოლუტურად, ეს ასე არ შეიძლება. Цалке უნდა იყოს, ყველაფერს უნდა კონდეს თავისი ადგილი. Ай თავს რო უვლით და ამხელა სარკე რო გაქვთ და ხანდახან რო იყურებით, ай როგორ გამოვიყურები, ხო ვარ ლამაზათო. Ай ესე უნდა სამზარეულოსაც, მაგრამ ეს შევიზბრალია. Шефма, шефი უნდა იდგეს თავის ადგილზე და უნდა მოთხოვოს ყველას, რომ თავისი ადგილი ყველამ დაალაგოს და ყველა მოაწესრიგოს და ნება როგორ მიეცით თქვენ სამფლობელოში რომ აუთაონ. არ გიჯერებენ? Აჰა, ფანტაზიას ეთყობა აგერ უკვე ჭერზე შეხედეთ როგორი ღრუბლიანი ცაქს. Супта ფიაფერებში და აი ამ კარს უკან არი ფიქროთ აქ ბინა? Ара. აქ არის дарбази. Исе мохта, ро დღეს სულ ხვდებით რაღაც დიდ ღონისძიებებზე და ისევ არ გვინდა რომ გადავიღოთ ხალხი, რომელიც супрастан ზის, ამიტომ უბრალოდ აი ნაწილი პატარა ამ дарბაზის სარკებიანი дарბაზია, супта ნორმალურია, ტრადიციული და სტანდარტული, ესე ვიტყოდი. Იქნებ სხვა дарბაზიც არის, წამოდით ნახოთ. Კიდევ ერთი дарбази момцро зомис, მაგრამ საკმაოდ ნორმალური, რა ვიცი, супта აგერ რაღაცა გაფორმებაც აქვს, ესეთი ძველქართული თავისი ბუფეტით, ჭურჭლით და აქაც სარკეებია.
Радхуа, он дал бы так, а маги да смерил, лама за тетрад года, паре бен супраста, и к небу, лама кемриелик эрдзевит, имерулик эрдзевит, сам тредия с рой кадреба и сетевит, да, алба тик небу залиян карги гаремо, маграм. Маграм, эс арис бухолот визуали, расат схедавс мухмаре бели да стумари. Чуэнк эгуанит эресепс ту рахтеба ам ламази дарбазебис мигма, ану рахтеба самзареулош. Эха нахет, чем гада цебебс хау гуревт? Ама циварзе рас витхви. Дедар хаус. Магас дедар хаус, кай комментарий ихо. Парц мама архаус. Етиаро... Корозире булья, меоре нахет рач учкаяни, ай нахет рогори бинзурия, сашине леба, ай шехет, ай нахет вукана, байме нахет. Кайра, эс арге кадреба, ай нахет, исиат акирога. Ай, черри, холафери, аблабудас, версадверухуреп, холафери, чамоц мендилига, абсолютура, та увли, та кауробас, та небицки, да харилиарага, та кидебулига, кеделзе, эсец каргия, да мисагебия. Ай, эсраари, эсра сашине леба. Арге кадребат. Мовал, иде мовал, хоть и дру арда мезареба. Салют, лезе, сакен, да, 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 Акрарис. Куабеби. Резервуари. Мистуис, пквилис, твис, пквили, да, сешемдек. Так и дера он дакт ход. Камикетет, тароеби, да, из квабеби, хвела абсолютно, да, это тароеби, заимитеру, асе пинцурдеба. А если эти тароеби, да, шему, это садмес, сулерти, арамхала территория, гуптинахет. Фантастика, ай! Когда сарави сашоле багато исро, хола пери датко, тисеро ертманети ари косае седа, ертманетис да винзуреба арх дебодес. Мету бодес мирчем ми михария, мушаоба гапт. Ай ухедавро элементарула чемодис, момхваребели, акиден гаам динаре даско на суакете прогурци меречи хвелган. Сач мелит кентан гемриелия, ай сач мискете бароици чемодзур фасо адамиано. Има цивристала гебатиц наицо да. Марта Сачмали, Аршелис. Сачмали Руарихос, Гемриели, и Халхи, Арги Олебодат. Ану Гемриелия, Арги продукт Руар Мокондет, Гемриел Сачмас, Вергак Этеп. Маграм им Гемриел Сачмас, да, им Карг продукт и да, Гак Этеп, Гемриел Сачмас, Ориша, Нахуа, он дал цели, блад. Ты с ума говорил, Этеп. Мадлет Виробас. Как контролирует? Мецкава контролирует. Арда Мезаребак и Дечамовал. Нахалувк из фантазия, а секвия дарбас, ой, израри, модзура, маграм араушас, тавария шигнити хост эсриги, ай рагит храт. Ай из дажангули рад кмандар, ари сламази, да цивит хали цара, ари сасия, мовно маграм. Твитон нижареби араушас, кафелиц, арис сапони, да арис... Этрджеради хел сахоци, аквея сарке, шейлеба шейхедот, та ай качуенепт кидев, ай эсети туалет эбия. Ай рагит храт, сашуало, сашуало, арц цуди, арц залиян карги, нормалури, сабанкето дарбази. Рогори он дай, мети, мети арунда ихос, арапери, ай модит геткет мети раунда ихос. Ай эсети, он кани, арунда ихос. Эсунда изминде буде, с уамрави сашуалеба, кимия ромлитат шегизлият, ай эсгадзвинде. Эстетикурад ламазиц ромихос да субтац. Хо, арвици рогур гашкурка туракна, маграм фактияро залиян дажангулия да амхрив. Ме арвам бопро цудия, маграм шенишнеби арис. Шенишнеби арис. Мадонас гахом игет шенишнеби. Залиян карги. Ай, эси хо месаме объекти, ромели чуен дгэс самтре дияши гадавигет да дроебит втовебт амт пилда ламас калас га гадав диват шемдек объектепсе.